Tak działa to w tej game. Same beat, mego brother, bicie w sensie, to tam musi być GTA. Co ty zaparło? Trochę się wraca tak. No, a kiedy będę z Juli, tkę się dzieło za chity. Du bist ein bisschen mit dem Stapel-Spiel. Ich bin ein bisschen mit dem Stapel-Spiel. Ich bin ein bisschen mit dem Stapel-Spiel. Ich bin ein bisschen mit Ich hab ein Gambo, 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 ich Ich hab mir die. Oh. Okay. Ich hab mir die. Ich hab mir die. Ich hab mir die. Ich hab mir die. Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. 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 Ich habe mich nicht mehr so gut g
მიდია რაღაცა თავის პონჩი მიდია და ორი კაცი ის ერთ მანქანაზე ესე მიდი. რაღაცა ისწავლეს. ჩაბმულები არიან ერთ ბუქსერით მიყავთ ერთმანეთი. აუ არა ვიდეოს რო არ იგი მინა. იოი თავისუფლად ხარ რომ ფლიან. ნუ ჯიმ ფლიშა დარე. შემოვარო შეხან. მოტივის ხო? სახიდა სოფში დარეკილი აქვს ამ რუკაზე და მიწურე. მე სახიდა გონდა ეგ ჩარტი გინდა თუ არა ვიცი. რაღაც ის გიმძნობდიო რაღაც ისე არ იყო საქმე. სორი გამოდიქით რა. გამბავია აშკარად. ფანტაზია რომ შეიძლება იყოს რაღაც საქმე. აბა კი. აბაცმა. ფანტას кайია кайია უმწნა. ვაი მე. რაღაც კეთია თორ დაეჭირი არა. რა დამილოდი. ფანტაზია რა გელოდი პრობლემა. გადაო. აუ სადა ხარ ბიჭო რუკაზე არ ჩანხართ ეს სადა ხარ ბავში. თამაში ხარ? ოო. მუჭული ქანა ხა? სახით პროსა შენი თავი დამაჭერინა ეხა. აუ მინდა მაგარი ბწოლა გაქვს თქვენ. აუ ვივიდა ისეთი ბწოლა. მინდა. მინდა იმენა ბწოლა არის? აა შენ ხი. კემბები. შიტოკი უნდა გირთხა სახით მოდი აქ. ამისლე მიასკენთ ერთმანეთს არა მექინთ. აუ ბიჭო, ჩეკპოინტის გამოტოვება არ გამოდის ის, რა ქვია, წრეზე რომ უნდა იწახი. იგუ? აუ აქამდე მენახა, აქამდე გამი. რაღაც სხვა გეგმები ქონდა რა თავიდან. სხვა გეგმებით აქ შემოსული. სხვა მიზნებით. ვინ ბიჭო, სადა ხარ? ვაფშე ერთ-ერთი დავდი ვარ გიპოვე. რა ცო ეგრე ვერიპო. ვერ მიკანალი, მიხედით უკვე დაასრულეთ თქვენ? ხო. აი აქ ფრინდებით ხო? მიდი რამე დაასრულოთ, გადაფრინდით რა მე გეთქენი. კარჩი სახიდას დავეციე, მარა. ზანოდნაუდა. ასე არა გაკ. მაგერ ძილობა. ხელო უნდა გაგაძრო სახიდ მუნდი აქ. ვე გამოს. სიოი მე. სახიდ მომამელუდი და ისეთ გავასო, დაგიხმარები. აუ ეხა ეგ აცდება, უიჭველი აცდება. აცდა. აცდა. აუ კოპტორჩო. გაგზელეთ ეგ აცდინა გადარჩენები. ჭო. ეგრე გაგზელეთ. მოდი. მოდი. ვაჩი მიკა. დიცვაო. ბიჭო, ვაფშე ჩახარ. რამდენი ხარ? სადა ხარ გასულები? ვაფშე არ ჩახარ შენ. როგორ გაგიტყურები არც იქ ხარ? ხოგენ არ ინგევნე. ძარი ახლობელთან და. აუ, ძარი, ძარი კიდე ხახი. ოო, მოდი. ძარი კაკა. ყოლაფერი გა. აუ, ერთი შეცდომა მიდი გააკეთე რა. ორი უნდა გაკეთე, თითო ორი უნდა გაკეთე და ეგრე. აუ, მე გავაკეთე მგონი. კაია, კაია. ოპა, მიდი. ვა რა ჩავატარე. მოვიგე. ეგ არის. აუ, აი აი 1000 დოლარი მოვიგე. მაგრამ ვიზიდე. ზახლა ეს ალტო გავაკეთე. ბიჭო, რა გავაკეთე ხორე ვიღატავები, წაშალე თამაში. გავაკეთე იგი, ჩემ ჩავარდილე მოხედი თუ რა. ამდენი ფაქტი და მე, ამიტომ ისეთი რაღაც იყო. შეო ფანტაზი დინეთი ეს პერსონ. დინეთი მიკაი. მოკეთე ხო მეორე რუკითეს დაგიბრუნდით, იმიტომ რომ კომენტარებში იყო რომ პატარა ვიდეოები არისო, ამიტომ თქვენ თხოვნას ითვალისწინებდა. დიდი თხოვნა არის, ამიტომაც ლაიქები, დიდი თხოვნა არის მაგარი დიდი ვიდეო. ხო, მოკეთე გაიგე, დიდი ვიდეოა, ამიტომაც ლაიქები. იმიტომ რომ ეგრეა ჩაწყო. ეს როკინი, როგორ ხედი? მოკეთე. და კარგად დაძლეს და კარგად ზე. უფ, იმენა ისე, ესო დაჭილეთ. What the fuck, how not კოტკი გაიხალ ხო? საწავედიე. რაღაც ო, კი, სწორად მოიცა. სად არა, სწორია. ვერ გავიგე რა ხდებოდა იმენ. რა საფრთხე მეგონა ხო, გადა. რა სწორად გადახვდი რაღაცნაირად და სად ნუ გადახვდი? აჰა, გადახვდი მე სწორად, всё. Всё. დღეშეც შეცანა. ა, პარაშუტი. ო, გადავედი იმენა. მე ორეზე ვარ. ოჯიკი. პარაშუტი ნუ გავთვი. რა უნდა ვქნათე? პარაშუტი რანაირად გახსენიე? არ ვიცი. როგორ იხსნება? მე რა ვიცი. ფიქსი ხსნა აკლიკება. კაი. არ ვიცი, ჰაერში უნდა იყოს ალბათ ეგ ამბობ. მე მგონი ორჯერ უნდა დააკლიკო ეს. ახიაბა. ხა ერთხელ რა ხდება? მე უკვე დააკლიკებ. არა, არ შეკარქნა. ან უნდა გეჭიროს შეიძლება. ოახ, ჩი მიგა, ეხა გავიგებთ.
ვინ არის წინ? აი იმაზე უნდა ხვდეთ ხო ეგ ამგვარი მიზანსთან. თუ რა? მეორე ვარ მე. სულ ბოლო რატო ვარ დღეს? შენიკა, ეგეთი დღეა, ზუდი. ზახი და სიმენა დარეკილია ყველა მაპზე. არა ბიჭო, ერთხელ კაროჩი მინა ჩემ ვიდეოში DNF-ები ვიყავი რა. ჯერ ხვდები ბოლო არის თუ სანამ უნდა ხვდეთ? პოსტერ ბოლო არის ტელემები? არა, ზახიც აღარ გამოუვიდა ეს დარეკვები ახლა. აუ ხო დარეკა. სულ დარეკი ხო? ის ანგარიში და ოუ, მე მგონი всё. არა, სორი გამერე იყო. აბონენტი გასულია, აჰა. ოუ, მაგერ რაღაცა. მაგალ რა ხდება? მაგალ რა შეთუგრი ხერთ. ისეთი რაღაცები ხდება რა. ჯა რაღაცა. აი, ეს ნიტრო გაქვს, შეზღუდვა გაქვს დაჟე მაღაზე? ავტომატს და კაი. ხო, შეზღუდვა არის რა როგორც ნიტროს. ჭპარო შეც უორი ხსნისე. ხო. აა, ვიცი, ვიციე. როგორ? მამღამი. ფუს დააკლიკეთ 3ჯერ. არ გიგინი. აი, ჯერა, შე როგორ აგჯე. იმენა. მე რა ვიცი, მე რა ნაერ გადახდი. მე რო ვიცი, ახდი ხრაზია რო. ე, პირულზე ვარ. ხდრო მოხამ. ნანაიედე. ბიჭო, პარაშუტი რანაირად გავს? წალში გადავარდი. ვა, კაი რა. ო, აკეთ ვერ გადავდივარ, ბიჭო. ბიჭო, პარაშუტი როგორ იქნება ვაფშე? დახაცნაირად უნდა იყოს, ე. ვა, ჩიმიკა. ეგეთი რა გილაგს დააყენეს, შოუძლებელი იყო. ო, ვერ გადავდივარ ვერცე. პარაშუტი როგორ იქნება, ხალხო? კაროჩ, მაგას ვიცი. არაშუტი არ იხსნება და რავი. შიფტი ქ. აკ როგორ უნდა გადავა? რაღაც არაფერია, ჩიმიკაი. როგორც X Z რამე ხ ჯ რამე არაფერია ვაფშე. რამე ზამი მოიხოს. ხენდა წაითავა? რამე კლიკი მოიხოს. იქნებ უპარაშუტოები მოხსეს, ახლა რომ გეტყვის. რაგები ხსენე? ო, უპარაშუტო შემოქმნეს. აჰა, შეიძლება ხმარო ვიმას აქვია ეს. უი. უფს. და ვაფშე გავხსენი მე. როგორ ხსენი? პარაშუტი გავხსენი, გადავედი. როგორ? როგორ? შანსი არა არ გეტყვი. არა, გაგახსენი მე შე. პირველზე ვარ მე. შე როგორ ახ პირველზე? პირველზე ვარ. ბიჭო, მეც პირველზე ვარ. როგორ გახსენი პარაშუტი? მე მგონი თქვენი დამიწერა რომ გავიდნენო სესიიდანო და მე მგონი ვაფშე ტყუილავ თამაშობთ ახლა ამას. შენ ხარ გასული სესიიდან. როგორ გახსენი პაროშუტი? Space-ით. ადაო. მარტო მგონი ხარ გასული? დიდგამოდის. Space-ია თორცადი თავიდან. მოვიწე Space-ია თორგვიცენ. ბიჭო, ნახე. და მე როგორ? აჰა, სიამო. და მე ხოლმე სხვა ადგილებში ხარ ვარ ყველანი. არა, არა, არ ვიცი. არა, ჩერთა ფანტაზია არის. ხო, ზეც რო ვაწობი ჩემთან ერთად ხარ. დღეში არის ჩემს მარტო. ოპა, ეგარ. всё, მე გავაგზავნე ჩოლი. თქვენს პირველზე ხართ? ფანტაზიაზე. არა, მე მესამეზე ვარ. всё, всё. ეს ის თქვა რა თან? ციგი მე გავედი ძალიან შორს ალბათ. რა ცხი, აუ დიდი ხანია ის პარაშუტის ახსნა? ერთ ხანდა მე პარაშუტი დიორჯე. რამდენი ჯერ ისკინი მენა? მე ჩითილობა, Call of Duty ვით არის. აა, ოკეი. ო Call of Duty გა მაგარი მე გახსენდი. წავიდი. გავედი. კიდე შედავფრინდი. და თქვენ მაგამდე უპარაშუტოდ ვერ მოდიოდით? ვერა. მე უპარაშუტოდ მოვედი მთლიანად, ახლა მაგას. ვერა, ვერა, იქ ყველა საფუძველზე ვერ გადამოვდიოდი მე პირადად. ბაც. დაახლოებით დაახლოებით. არა, შენ ხარ ფინიშთან? შეიძლება არა. აკი, მე გავედი.
და ხურე всё შენ? კი, ესე იგი მოგიგეთ, და. დღეში ცალკედან ეჩივი. ძალიან გაფრინდი რა. პარაშუტი თქვი. მე მიხარ შენ. შენ მე ძალიან გაფრინდი სადაც. სხვა სერვერზე გადაფრინე. ეხა ზახიდრა რა წესია ეგ? დიდ ძალიან გადახარიყავი. მოიგებდი ხაჭალი. სულ ის დაჭერა მოგინწილე ძალიან. ბერჯი დაჭერა ვიღაცამ თქო ალბათ დაჭერი ეს ბერჯი და. ძალიან გაფრინდი. Ja, რომ მოგიდაღაცა, მაგარი მანქანაზე. დიალოგი შეგდება. ასეთი უნდა იყიდო ხა. ო, სამ დონს იგი ახლა. ასე ახლა. ამ ვლოგებს გადავიღებ მაგარს. ისეა გავედი მე. ვინ არ ვინ შეება დინიფება? შეიგი მეორეზე გახვედი შენ. აა, ნეც მო პირველზე გამოდი თუნ, სორი თენგი. ახლა დაწერთ კომენტარში ვინ გავიდა პირველზე. მე თუ ტყეში. აი მე. Тхэши вообще ракина. Гони вообще тамаша GTA. Цавиде цалке видео. Цалке ирста. Эх, вот тхэши ахсидадос видео уц, брат. Что так парашютзе лабаракута тхэши ага сва рагаца реаксисо игэбдис парашютис ахсанса рагаца. Тро гония ро магазе лабаракут чин цагаца гетё. Вообще магари ктеба. Мокит хахно ар гиндам сацдаобис куреба. Ача DNF иqos та арцади ацади. ვიდა მეორე ზახადი? დავაი. დინიფი არა უკან მოგხდეს, ვერ გახდება დინიფი. ოო. ჩასტი თუ რა კენი ფანდა? დინიფი. არა მივიდივარ ძმა. всё, იგარი მინე შანსი არა. უსტაფი წამიგა. ახო ლაიკები არ გავიწყებთ, მოკეთ 1500 ლაიკი და შემდეგი ვიდეო დაიდება ბიჭებთან ერთად აუცილებლად GTA 5-ში. შევდებით ამ შემდეგში.